მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ ცოტა ხნის წინ ესეთ მნიშვნელოვანი განცხადება გააცხადა ისვედმა რომელსაც თვითონ ნახევარშივე თქვა რომ ხმის დაცვის პროცესმა მნიშვნელოვანი დარღვევების გარეშე ჩაიარა ახლა შევეცდები რომ კიდევ ერთხელ განმარტო უფრო მეტი რასაც წერენ ორგანიზაციის ვებგვერდზე ვკითხულობთ რომ ჩატარებული ხმების პარალელური დათვლის შედეგების ვერიფიკაცია შეესაბამება საქართველოს ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ გამოცხადებულ შედეგებს ისფედის ეს განცხადება რომ პარალელური დათვლის შედეგები შეესაბამება CSKO-ს მიერ გამოქვეყნებულ შედეგებს ადასტურებს რომ რადიკალების და მათი მედიების ეგზიტ პოლები რომლის საფუძველზე ზეიმობდნენ გამარჯვებას აცდენილია რეალობას და ჩვენ უკვე ნახეთ ეს ეგზიტ პოლი რომელიც ალბათ ну რა თქმა უნდა მე მტკიცებით ფორმაში არ მაქვს უფლება რომ გითხრათ მაგრამ სავარაუდოდ წინასწარვე გამზადეს შეიმუშავეს იმისთვის რომ მიადაგი მოემზადებინათ იმ განცხადებებისთვის რომელიც ჩვენ გვესმის დღეს დილიდან და დღის ბოლოს დააგვირგვინა საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა და ის ამბობს რომ არჩევნები მოიპარეს ქართველი ხალხის არჩევანი მოპარულია ის შეხვდა მედიის წარმომადგენლებს მეტი სიმძაფრისთვის მასთან ერთად ოპოზიციური პარტიების ლიდერებიც იმყოფებოდნენ და ანონსეს აქციები და ამბობენ რომ ხმები არის დასაცავი. მოკლედ ეს არ არის პირველი შემთხვევა გვახსოვს წინა არჩევნებზეც და ზოგადად რადიკალური ოპოზიცია ყოველ ჯერზე როცა უდიდეს წარუმატებლობას და მარცხს განიცდის არჩევნებზე და ხალხისგან რეალურ პასუხს იღებენ რომ მათზე უარს ამბობენ, ისინი მიმართავენ აი ასეთ ხერხს, რომ არ აღიარებენ არჩევნებს, არ შევნენ პარლამენტში და თითქოს აშანტაჟებენ გამარჯვებულს, რომ მარტო დატოვებენ საკანონმდებლო არჩევნებს. ხო, შორის ისიც კი გვახსოვს მელიამ წინა არჩევნებზე თქვა, ვინც პარლამენტში შევიდეს, პუფი იყოს და ერთ-ერთი პირველი სწორედ მელია შევიდა საკანონმდებლო ორგანოში. საინტერესოა ჯოზეფ ბორელის განცხადება, რომელიც ცოტა ხნის წინ გავრცელდა. თუ გვაქვს ვიზუალური მასალა, ვაჩვენოთ ჩვენს ტელემაყურებელს. ჯოზეფ ბორელმა განაცხადა, რომ არჩევნები კარგად იყო ორგანიზებული და ადმინისტრირებული, მაგრამ იყო დარღვევები ველოდებით გამოძიებას და ველოდებით ეუთო ოდირის საბოლოო დასკვნას. ეუთო ოდირის შუალედური და არჩევნების დასრულების შემდეგ შემაჯამებელი პრესკონფერენცია ჩვენ ტელეკომპანია იმედის პირდაპირ ეთერში სრულად ვიხილეთ და სხვათა შორის უნდა გითხრათ რომ ეს პრესკონფერენცია არ ჯდებოდა რადიკალური ოპოზიციის მიერ დაფინანსებული და მხარდაჭერილი ტელეკომპანიების ნარატივში და message box-ში და შესაბამისად ეს პრესკონფერენცია მხოლოდ ჩვენი არქის მეშვეობით ნახა ქორწინებით კიდევ რამდენიმე არქი იყო მაგრამ რადიკალების მიერ დაფინანსებულმა არხებმა ბოლომდე ეს პრესკონფერენცია პირდაპირ ეთერში არაჩვენეს უკვე დასკვნა თავად გააკეთეთ როდესაც ეუთო ოდირის პრესკონფერენციას შემაჯამებელს ბოლომდე არაჩვენებ პირდაპირ ეთერში რომელსაც არამხოლოდ საქართველოს მოქალაქეები მთელი საერთაშორისო საზოგადოება ელოდება რომ შემდეგ დასკვნა გააკეთოს